ჩვენ ხშირად ვამბობთ ხელახლა შობილი, ხელახლა შობილი და ადამიანები იღლებიან ამის მოსმენით. რადგან ადამიანები ამბობენ მე ხელახლა შობილი ქრისტიანი ვარ, ის ხელახლა შობილი ქრისტიანია. ვფიქრობ შეიძლება ეს სიტყვები სულაც აღარ ნიშნავდეს ჩვენთვის იმას, რასაც სინამდვილეში ნიშნავს ხელახლა შობა ბიბლიის მიხედვით. შემდეგ ავტომობილების მიმართაც დაიწყეს ამ ფრაზის გამოყენება, როგორც ერთ სატელევიზიო გადაცემაში თქვეს. ეს ხელახლა შობილი ავტომობილია. ამბობდნენ, ეს ხელახლა შობილია, ის ხელახლა შობილია. და ასე ამოვარდა ეს ფრაზა კონტექსტიდან. ხელახლა შობილი ნიშნავს მაღლიდან შობილს. იესო ქრისტემ ეს სიტყვები უთხრა ისრაელის ერთ-ერთ რელიგიურ წინამძღოლს, ადამიანს, რომელიც უფრო მეტად რელიგიური იყო, ვიდრე ნებისმიერი თქვენგანი. ეს იყო ნიკოდემოსი. ის ასე ვთქვათ იყო თეოლოგიის პროფესორი. და ქრისტემ უთხრა მას, შენ ხელახლა უნდა იშვა ნიკოდემოს. შეიძლება რომელიმე თქვენგანი ეკლესიის წინამძღოლია, მაგრამ არ ხართ დარწმუნებული ხელახლა შობილი ხართ თუ არა. მაღლიდან შობილი. ღმერთის გარეშე მკვდრები ხართ თქვენი დანაშაულითა და ცოდვით. მან გვიხსნა არა მართალი საქმეების გამო, რომლებიც ჩვენ ჩავიდინეთ, არამედ თავისი წყალობით ხელახლა შობის გამბანითა და სულიწმიდის მიერ განახლებით. ხედავთ, სულიწმიდამ უნდა განგვაახლოს, უნდა გაგვაცოცხლოს. ეს არის სულიწმიდის საქმე. სულიწმიდა მკვიდრობს მორწმუნეში. ბევრი ახალგაზრდა ადამიანი სულიერად მკვდარია. მათ მობეზრებული აქვთ ყველაფერი, რაც ირგვლივ ხდება. მობეზრებული აქვთ წუთისოფლის სიამენი. ჟურნალ ტაიმში წაიკითხავთ ერთი 19 წლის ასაკის გოგონას სიტყვებს, რომელიც ამბობს: დავიღალე დაბინძურების საწინააღმდეგო გამოსვლებით, დავიღალე სამოქალაქო უფლებების შესახებ მოსმენით, დავიღალე ცხოვრებით, ნეტავ ცხოვრების თავიდან დაწყება შეიძლებოდეს. შენ შეგიძლია ცხოვრების თავიდან დაწყება ზვირფასო. შეგიძლია ეს ქრისტესთან მოსვლით. ის მოგცემს ახალ სიცოცხლეს, ის მოგცემს სიცოცხლის აზრს, ის მისცემს შენს ცხოვრებას დანიშნულებას. ჩემ სულს ჩავდებ თქვენში და გავაკეთებ ისე, რომ ჩემი წესებით ივლით და ჩემს სამართალს დაიცავთ და შეასრულებთ. ამბობს ღმერთი ეზეკიელის პირით. რადგან თქვენთან რჩება და თქვენში იქნება ის, ამბობს ქრისტე იოანეს სახარების მე-14 თავში. ნუ თუ არიცით, რომ ღვთის ტაძარი ხართ და ღვთის სული ცოცხლობს თქვენ სულიწმინდა მკვიდრდება თქვენში. როცა ქრისტეს იღებთ საკუთარ ცხოვრებაში, სულიწმინდა შემოდის თქვენში და გეხმარებათ ქრისტიანულად ცხოვრებაში.